ეგვიპტის სიძველეთა საქმეთა სამინისტრომ 15 დეკემბერს საკარის სამარხის კვლევების შედეგებზე ისაუბრა. საკარა ძველი სამეფოს დედაქალაქის მემფისის ნეკროპოლისთან მდებარე დასახლებაა. ეს ადგილი კარგად არის შესწავლილი. ამასთან საუკუნეების განმავლობაში აქ მძარცველებიც მუშაობდნენ, მაგრამ იგი სიურპრიზებს ახლაც უწყობს მეცნიერებს. სულ ცოტა ხნის წინ აქ აღმოაჩინეს 7 ახალი სამარხი. ერთ-ერთში აღმოჩნდა უნიკალური მუმიები. სამარხი, რომელზეც ეგვიპტის ხელისუფლებამ განაცხადა, ამავე კომპლექსს მიეკუთვნება, მაგრამ მასში მოხვედრა ახლახანს გახდა შესაძლებელი. იგი განსაკუთრებულად კარგად არის შემონახული და მეცნიერებმა დიდი ინფორმაციის მიღება შეძლეს. კედლის მხატვრობის საშუალებით დადგინდა, რომ სამარხი ეკუთვნის ძველ ეგვიპტურ უზენაეს ქურუმს, სახელად ვახტიეს, მის დედას, ცოლს და ოჯახის სხვა წევრებს. იგი მეხუთე დინასტიის ფარაონ ნეფერ-რიკარას სამეფო კარზე მსახურობდა. ეს ფარაონი ეგვიპტეს ძველი წელთაღრიცხვით 2415-2405 წლებში მართავდა. ქურუმის ერთ-ერთ მოვალეობაში ფარაონის წმინდა ფლოტილიის ზედამხედველობა შედიოდა. ფერადინახატები ქურუმის ცხოვრების სცენებს ასახავენ. ასევე გამოსახულია ყოფითი სიუჟეტები, მეკუთვნეების საქმიანობა, ნადირობა და მუსიკოსების გამოსვლა. სამარხის სიგრძით 10 მეტრია, სიგანით კი 3 მეტრი. აქვს 50 ნიშა ქანდაკებებით, მათ შორის ქურუმისაც. ისტორიის უნიკალური ძეგლის კვლევა ახლაც გრძელდება. მეცნიერები ახალ აღმოჩენასაც არ გამოიწყალიბებენ.